Samartul planis gazele va susține benmo. Samartul a conferinței gazele scotele băs arăsăm tarba sectorii se dau posturi partea bisnațiile matișe pasă bitele ban nurusiți zda Dimitri Grytishulis. Justiții sumagle săpțoși da brune bit cartule odsneba martsa jule bis sistemași controls care ideu prometat gaim parepsat să bolot negativ gavre na siconiems eurogabșiris candidat statusi smire baze. Martul partiași care oponenta bis bralde bis usapuzlo susține ben dat. Xade berom să samartul cheli supleba damo uki da belia. Hatia jamla shuli canem substeba sahlaqia terci hatia gismet. Martelobis gazliere batapase ben justiții sumagle săpțoși ori ახალი მოსამართლე წევრის Dimitri Grytishulis და Levan Murusidzis დანიშნას აღნიშნული გადაწყვეტილება მოსამართლეთა კონფერენციამ გუშინ მიიღო და ამის შემდეგ საკმაოდ მაღალი შეფასებები მოყვა ამ გადაწყვეტილებას როგორც საკანონმდებლო ორგანოში ასევე არასამთავრობო სექტორში საკანონმდებლო ორგანოში აცხადებენ ოპოზიციაში რომ კიდევ ერთხელ ნათლა დადასტურდა რომ სასამართლო სისტემაში გავლენიანი ჯგუფი ცდილობს საკუთარი პოზიციების გამყარებას და ეს გადაწყვეტილებას და ამას მოწმობს, რა შეეხება უმრავლესობას, უმრავლესობაში აცხადებენ, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო არის დამოუკიდებელი ორგანო და მის საქმიანობაში არავინ ერევა. Murusidzem და ჩინჩალაძემ თავისივე ხელით დაუსვეს ბეჭედი იმის აღიარებას, რომ სასამართლოს მართავს კლანი, ანუ ერთი მუჭა ადამიანები, რომლებიც ინაწილებენ მუდმივად სასამართლოს მართვის ძალაუფლებას და კარუს მეორე წრეზე წავიდნენ, უკვე აი კარუსელები ტრიალებენ 200-ზე მეტი მოსამართლე სასამართლოს სისტემაში და მუდმივად მურუსიძის, გრიტიშვილის და ერთი მუჭა ადამიანების ხელში უნდა იყოს სასამართლოში თანამდებობები. ეს ადასტურებს სწორედ, რომ არის კლანური, ანუ პატარა გუნდის მიერ მართვა სისტემის. სამწუხარო გრძელდება ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ შეთქმულება ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ, საბოტაჟი ევროპული გზის და ნაცვლად ევროპული რეკომენდაციების შესრულებისა, ისინი გადავიდნენ შეტევაზე და არ ერიდებიან ღიად ევროპული რეკომენდაციის საწინააღმდეგო გადაწყვეტილებების მიღებას. ადამიანებს დააწერინეს განცხადება იუსტიციის საბჭოში, უმაღლეს საბჭოში, იმისთვის, რომ პირდაპირ მტკიცებულებები შექმნან ევროპული რეკომენდაციის არშესრულების. Ჩემ წარმოდგენაში ეს დამოუკიდებელი ინსტიტუცია უნდა იყოს, რომელზეც გავლენა არ აქვს არც პოზიციას და არც ოპოზიციას და ისინი იღებენ იმ გადაწყვეტილებას, რაც შემდგომში ფუნქციონირებისთვის ოპტიმალური იქნება. კონკრეტულ შემადგენლობაზე ახლა ვერაფერს ვერ გეტყვით, რომ რატო თვლიან, რომ ეს არის კლანი ან არა კლანი. Ეს არის დამოუკიდებელი ინსტიტუცია, თუმცა ანგარიშვალდებული საზოგადოებასთან. Justiției sumagle săpțoși ori ახალი მოსამართლე წევრი გუშინ მოსამართლეთა კონფერენციაზე დაამტკიცეს ხმათა უმრავლესობით აღნიშნული თანამდებობები მას შემდეგ გახდა ვაკანტური რაც საბჭოს ორმა მოქმედმა წევრმა გოჩა აბუსერიძემ და გიორგი გოგინაშვილმა საკუთარი სურვილით მიმართეს მოსამართლეთა კონფერენციას და თანამდებობები დატოვეს. Კმადლობთ ხატია ხატია ჯამალაშვილი საუბრობდა ღია ეთერში.